Cinetics Theatre Washington shit summit its Elia Arsebos. Theatre said as Mozrova the Musica sit was a Nishnolovania, Cartolma emigrant Ebma, Pata da Irina Cikurishulebma da Arses. Cinetics Ahali spectacle, Zetuna Havida Urchuli, Prangulis Rapris Motivebzia, Sheknelida, Shobis Dressas Alsetroneba. I go to lots of theaters, but თეატრში ხშირად დავდივარ, მაგრამ სინეტიკის თეატრი განსაკუთრებით მიყვარს. ის სხვებისგან გამოირჩევა დინამიურია და მუსიკით და მოძრაობებით სავსე. ისევე როგორც სინეტიკის სხვა სპექტაკლები, ახალი სპექტაკლიც მზეთუნახავი და ურჩხული სტილისტიკით მრავალფეროვანია. ზღაპრული სიუჟეტი გოთიკური რომანის ელემენტებს შეიცავს და მსახიობები თამაშის დროს ურთულეს ფიზიკურ ილეთებს იყენებენ. Cinetics Theatre, ქართველმა ემიგრანტებმა პაატა და ირინა ციქურიშვილებმა 2002 წელს დააარსეს. Ბალერინის და მიმის მიერ შექმნილი თეატრი კლასიკური ბალეტის და პანტომიმის ერთგვარი ნაზავია. Cinetics Theatre-ს დღემდე 25 თეატრალური ჯილდო აქვს მიღებული და მის კედლებში მსახიობთა მეორე თაობა იზრდება. Princess Rolly შემსრულებელი მსახიობი ვატო ციქურიშვილი, ირინა და პაატა ციქურიშვილების ვაჟია. ისიც როგორც ყველა მსახიობიშვილი კულისებში გაიზარდა. Ახალგაზრდა მსახიობს სასცენო მოძრაობაში ამერიკულ ფეხბურთში მიღებული გამოცდილებაც ეხმარება. Main reason why I was chosen is because ორჩხოლის როლი ალბათ იმიტომ მომცეს, რომ არც თუ ისე სიმპათიური ვარ. ისევ როგორც ყველა ზღაპარში, ჩემს გმირში ურჩხულთან ერთად უფლისწული ცხოვრობს. ის შრეკსაც გავს, რომელიც შინაგანად უფრო ლამაზია ვიდრე გარეგნულად. Spectacle მზეთუნახავის როლს სინეტიკის თეატრის უკვე ცნობილი მსახიობი ირინა კავსაძე ასრულებს, რომელიც სახელოვანი ქართველი მსახიობის კახი კავსაძის შვილიშვილია. Madloba minda gadavukhado chems pedagogebs Irina da Paata Tsikurishvilebs. Saotsreba rodesats uqurebt tu rogor khmnian es adamianebi, aset arachveulebriv ideebs, romlebsats shemdeg zghaprul samqarot scenaze atsotskhleben. Chemi gmeri momtsos, magram ara silamazis aramet pirovnuli tvisebebis gamo. Emigratsiashi tskhovreba rtulia. Chota emigranti vints utskhoetchi sakutari profesiis shenarchuneba shezlo. Paata da Irina Tsikurishvilebma Washingtonshi sakutari teatri daarses, romelits uke dedakhalakis tskhovrebis shemadgeneli natsilia. Tamar Nergadze, Amerikis khme Washingtoni.